Coronavirus's prevention is missing. The government has not made a document that documents the effects of the coronavirus. The government has not made a document that documents the effects მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთით საქართველოს მიმართულებით პირდაპირი ავიარეისები დროებით შეჩერდა, გზავრთა თერმული სკრინინგი გრძელდება. მედიკოსები დისტანციური თერმომეტრით შემოწმებენ ახლა უკვე იმ ადამიანებს, რომლებიც საქართველოში ჩარტერული რეისებით ჩინეთიდან მოდიან ან ბოლო დროს ჩინეთში იმყოფებოდნენ. გადაწყვეტილება სასაზღვრო კონტროლის გამკაცრების შესახებ ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის მიიღეს. იმატებს უფრო ასე ვთქვათ სიმძლავრეები კონტროლისა საზღვრებზე. მიმდინარეობს როგორც ისეთ თერმული სკრინინგი ჩინეთიდან შემოსული მოქალაქეების. ვირუსის გავრცელების რუკაზე საქართველო ამ დრომდე მწვანე ზონაშია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ქვეყანაში ინფიცირების რისკი მინიმალურია. პარალელურად მიმდინარეობს აქტიური საინფორმაციო კამპანია ახალი ტიპის ვირუსთან და მის სიმპტომებთან დაკავშირებით. სწორედ ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით ბათუმში სამედიცინო დაწესებულებას ჩინეთის ორმა მოქალაქე მიმართა, თუმცა აღმოჩნდა, რომ მათ საეჭვო ჩვენებები ან მაღალი ტემპერატურა არ აღინიშნებოდათ. მივიღეთ პასუხი იმ ორი ლაბორატორიული კვლევის შედეგის შესახებ კორონავირუსის თაობაზე, რაც ჩატარდა და ორივე პასუხი არის უარყოფითი, ანუ პაციენტების შემთხვევაში გამოირიცხა დაავადება არათუ კორონავირუსი, არამედ ყველა გრიპის მაგვარი დაავადება. საჭიროების შემთხვევაში რეაგირება, რომ ეფექტიანი იყოს, საქართველოს მთავრობამ განკარგულება გამოსცა და სამოქმედო გეგმა დაამტკიცა. ამავდროულად საქართველოში კორონავირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციული ღონისძიებების ფარგლებში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა დროებით შეწყდა. შეზღუდვა ჯერჯერობით ზამთრის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე იმოქმედებს. Პრევენციული ღონისძიებების ფარგლებში საქართველოში ოპერირების განმახორციელებელი ყველა ავიაკომპანიის მიერ ხდება შესაბამისი უწყებების ინფორმირება ტრანზიტული მგზავრების შესახებ, რომელთა პირველადი გამომგზავრების ადგილი იყო ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. ჩინეთის ქალაქ ვუჰანში ამ დრომდე საქართველოს ხუთი მოქალაქე რჩება. ჩინეთში საქართველოს ელჩის ინფორმაციით ისინი თავს უსაფრთხოდ გრძნობენ. ქართული მხარე თავისი მოქალაქეების ევაკუაციის გეგმაზეც მუშაობს. ქართული მხარე გეგმავს და ერთ-ერთ მიმართულებად ასე ვთქვათ განიხილავს ამ ადამიანების ევაკუაციას. ამჟამად მიმდინარეობს აქტიური მუშაობა იმისთვის, თუ რა მექანიზმები და როგორ განხორციელდეს ეს. სინამდვილეში ასეთი პანიკა არ არის. ყველა მაქსიმალურად, რა თქმა უნდა, ძალიან ფრთხილობთ. შეწუხებულები ვართ ამ ამბით, მაგრამ ვცდილობთ რომ შევინარჩუნოთ სიმშვიდე და მივყვეთ იმ დირექტივებს, რომლებიც იქნა გაცემული. 112 გარდაცვლილი და 6000 ინფიცირებული. ჩინეთში ახალი ტიპის ვირუსის შედეგები მძიმდება. კორონავირუსის გავრცელების მასშტაბები კიდევ უფრო გაიზარდა. ინფიცირების კიდევ 3 შემთხვევა დადასტურდა გერმანიაში. ქვეყნები კი ჩინეთიდან თავიანთი მოქალაქეების ევაკუაციისთვის ემზადებიან. მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, ავსტრალია, ახალი ზელანდია, თურქეთი და იაპონია.